გამარჯობა, დღეს ვეცდებით, რომ დაახლოებით ასეთი ანიმაცია გავაკეთოთ. კარგი, პირველ რიგში დაგჭირდება ახალი კომპოზიცია, მეორე რიგში დაგჭირდება რუკა, დაგჭირდება ღრუბელი და დაგჭირდება თვითმფრინავი. სამივე ჩავიწერე Google-დან პირდაპირ. რუკას გადმოვაგდეთ აგერ, მერე დავსვათ თვითმფრინავს და მერე ღრუბელს. რუკა უნდა იყოს ყველაზე ქვევით, იმიტომ რომ რუკა უნდა იყოს ფონზე და ეს ორი რაღაცა ზევით. რო არ დავიკარგოთ, დავაწეროთ ყველაფერს თავის სახელი. სახელი დავაწერეთ შემდეგნაირად, მოვნიშნავთ ამ რაღაცას, დავაჭერთ Enter-ს და იწერება სახელი მოკლედ. ყველაზე პირველი არის ღრუბელი, იმიტომ რომ ესეთი იდეა არის, ღრუბლები გავა, მერე რუკა გამოჩნდება და მერე თვითმფრინავი აღმოჩნდება და გადაიფრენს. ცოტა ხანი ესენი დავაჰაიდოთ და ნახეთ რუკაზე რა ხდება. მაგალითად, გვინდა საქართველოდან იტალიაში გაფრენა. ჩამოშლით რუკის მონაცემებს. პირველ რიგში გვინდა რომ საქართველო და იტალია ცოტა ცენტრში იყოს, ესე დაახლოებით და შეგვიძლია რომ ოდნავ მივზუმოთ. აი ეს. ამის მერე ვაკეთებთ ღრუბლებს. იმისთვის რომ უფრო მეტი ღრუბელი გქონდეს, დავაჭიროთ copy-ს, ჩვეულებრივად როგორც სიტყვას ვაკოპირებთ ეგრე და აქვე ჩამოშალოთ 1 ცალი რო გქონდეს რა. და აშვებით. 1 აქ იყოს, 1 აქ იყოს, 1 აქ იყოს და 1 აქ იყოს. მოვნიშნოთ ყველა ღრუბელი, როგორ მოვნიშნე ყველა ერთად, დავაჭირე აქ მაუს ჩვეულებრივად და მერე ჯერ Shift-ს დავაჭირე და ხუთიანი რო არის, მაგას დავაჭირე და ყველა ერთდროულად მოინიშნა. იმისთვის რომ ღრუბლები ცოტა გავზარდოთ, მონიშნული როდესაც არის, მაშინ დავაჭიროთ S-ს, S-ი და გავზარდოთ ღრუბლები. კარგია. დავაჭიროთ ისევ S-ს, რომ წავიდეს, აღარ გვინდა ეხლა. ეხლა რა ხდება? დასაწყისში ღრუბლები რო გაიწიოს და რუკა რო გამოჩნდეს, ძალიან მაგარი და ორიგინალური იქნება. ამისთვის რას ვაკეთებთ? შევდივართ ღრუბლების მონაცემებში და ამ შემთხვევაში გვჭირდება keyframe-ები და position. ორივე ნასწავლი გვაქვს უკვე. Easy mode არის. კარგით, ღრუბლები გვაქვს გადიდებული. ეხლა რას ვაკეთებთ? ამისთვის იგივენაირად მოვნიშნოთ ყველა ღრუბელი და დავაჭიროთ S. რომ ჩამოიშალოს keyframe-ები. მოვნიშნოთ ყველა keyframe-ი. მოდიში. ხო, მოვნიშნოთ ყველა keyframe-ი და ნახეთ ეხლა. დასაწყისში ხო არის ესე. სადღაც წამნახევრის მერე ყველა ღრუბელი ნელ-ნელა გავიდეს. ესეთი იდეა არის. ამისთვის სათითაოდ უნდა გავაკეთოთ ეს. პირველი ღრუბელი აქ წავიდეს, მეორე ღრუბელი ესე ზევით გავიდეს, მესამე ღრუბელი აქ ჩავიდეს, მეოთხე ესე და მეხუთე ესე ავიდეს. პირველ რიგში უნდა მოვნიშნოთ keyframe-ები და easy is, რომ უფრო ლამაზად გავიდნენ ღრუბლები. დასაწყისში იქნება ესეთი რაღაც. ნუ წავლე ხო, ცოტა ჩქარა ავიდნენ, ამისთვის მოვნიშნავთ და ორ წამზე გადმოვიტანოთ, არ არის პრობლემა. ნუ დასაწყისი, ანიმაციის დასაწყისში ღრუბლები ესე გაიწევა, რაც ძალიან მაგარია. აი დაახლოებით ესე. და რუკა გამოჩნდება. ნუ კარგია, ღრუბლები გვაქვს უკვე. შეგვიძლია ცოტა ხანი ღრუბლები წავიდნენ. ღრუბლები გაკეთებულია. ეხლა ნახეთ, ღრუბლები რო გადადიან, რუკა ცოტა ძალიან რობოტულად არის რა. ასე რომ რუკაც ცოტა მოვხოდოთ და პატარა ანიმაცია დავადოთ. რა შეიძლება ამ შემთხვევაში რომ გავაკეთოთ? ამ შემთხვევაში შეგვიძლია რუკა ოდნავ მოვზუმოთ და ძალიან ლამაზი იქნება. აი ნახოთ ერთად. ამისთვის წამოვიდეთ აქ. Scales აუცილებლად keyframe დავადოთ და როდესაც ღრუბლები გადიან, აი ღრუბლების გასვლის პროცესშივე რუკა უნდა იხოდებოდეს და ძალიან ოდნავ მოიზუმოს. აი ესე, ნახეთ, ბევრად მაგარი არის, ხო? ამასაც დავადოთ keyframe assistant. Easy is. და წავედით დედამიწაზე. ეს ძალიან კაი არის, მაგრამ პოზიცია რაღაც ძალიან ზევით არის საქართველო და იტალია. რახან ჩვენ მაგას ვაკეთებთ. ძალიან ოდნავ ჩამოვწიოთ ესე. მშვენიერია, ბევრად მაგარია. რუკაც მზად არის, ღრუბლებიც მზად არიან. ეხლა რა დაგვრჩა? ეხლა დაგვრჩა უკვე უშუალოდ თვითმფრინავი. ნახეთ, თვითმფრინავი უნდა გაჩნდეს მაშინ, როცა ეს პატარა ორწამიანი ანიმაცია მორჩება. ამისთვის რა ვშვებით? აი სადღაც აქ, აი აქ უკვე უნდა დაიწყოს თვითმფრინავის თემები. მაგრამ მანამდე რახან არ გვინდა რომ თვითმფრინავი არსებობდეს, ამისთვის აი აქ გადავჭრით ამ თვითმფრინავს, Ctrl Shift D-ს დავაჭერთ. ეს აღარ გვინდა მოკლედ. მანამდე თვითმფრინავი არც არსებობს. აი, მაშინ ჩდება, როდესაც უკვე ყველაფერი გაკეთებულია. ნახეთ ეხლა, ზუსტად ამ მომენტში თვითმფრინავი უნდა იყოს საქართველოზე. ამისთვის ჩამოშლით თვითმფრინავის მონაცემებს და position-ით წავიყვანთ საქართველოსთან. ნუ რა თქმა უნდა, დასაწყისში უნდა იყოს პატარა ეს თვითმფრინავი და scaling-ი გვინდა ამისთვის ჩვენ. დაპატაროდეს. იმისთვის რომ კომპიუტერმა არ გაიჭედოს, აქ მონიშნული მაქვს მესამედი ხარისხი, ანუ საშინლად ჩანს ყველაფერი, მაგრამ არ აუშავს. ნახეთ, თვითმფრინავი უნდა იყოს კიდე პატარა დაჟე. დასაწყისში იქნება თვითმფრინავი, მაგ ხელა აუცილებლად
keyframe-იც არის უკვე. მალევე უნდა მოიხოლოს ეს თვითმფრინავი და უნდა გაიზარდოს. დაახლოებით ესე. ძალიან ჩქარა ხო არ შვება? არა. მერე რო გაიზრდება, ეგრევე უნდა დაიწყოს მოძრაობა. ამისთვის მოვნიშნავთ positions keyframes და წამოვიდეს იტალიისკენ. ხელთად შეგვიძლია გავაკეთოთ და keyframe-ი მაინც შეიქმნება. წამოვიდა იტალიისკენ, მშვენიერია. მოგლეს ესე რო გაიზრდება, მერე უნდა დავსვათ აქ position-ის keyframe-ს, რადგან გვინდა რომ წამოვიდეს აქეთ. ცოტა გადავალთ კიდე და ხელითვე შეგვიძლია რომ წამოვიყვანოთ იტალიისკენ. ანუ გაიზრდება თვითმფრინავი, წამოვა აქეთ. და გაჩერდება. მანდ რო გაჩერდება, ეს keyframe როგორც მახსოვს იყო დაპატარავების scaling-ზე. შესაბამისად, რო წამოვა, წესით იქვე უნდა დაპატარდეს, მაგრამ ნახეთ გზაშივე პატარავდება, რაც არ გვაწყობს ჩვენ. ამ keyframe-ს ოდნავ გადავწევთ აქეთ და ეს keyframe-ი, გაზრდილი თვითმფრინავის keyframe-ი დაგვჭირდება ჩვენ აქ, რომ არ დაპატარავდეს გზაში ნელ-ნელა და არ გაქრეს. შესაბამისად, ესე გაიზრდება, წამოვა და იტალიაში დაპატარავდება. უფრო დაპატარავებად შეიძლება. და ეს დაახლოებით. შესაბამისად, აქ გაჩნდება, წამოვა და იქ დაპატარავდება. რატო არ პატარავდება? ხო, მშვენიერი. წამოვა და აქ დაპატარავდება. იმისთვის რომ ლამაზად მოხდეს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ასევე easy-ის დავაჭიროთ. და გვაქვს ესეთი რაღაცა გაჩნდა, წამოვიდა და ჩაფრინდა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უმარტივესი ანიმაცია. ნახეთ ახლა რა ხდება მოკლედ. არსებობს საიტები და არსებობს პროგრამები და After Effects-ის აპლიკაციები, ჩაშენებული აპლიკაციებიც, მაგალითად აქ extension-ები, ასე ვთქვათ, რომელიც პირდაპირ აკეთებს ამას, ну რაღაც ცვლილებებს გააკეთებს და უფრო მაგარი ჩანს. რა თქმა უნდა, ეს აპლიკაციები და extension-ები არის ფასიანი, ну უფასოდაც შეგვიძლია რომ დავითვლოთ, მაგრამ ჩვენთვის თავარი არის რომ საფუძველი გავიგოთ როგორ კეთდება. და არაფერი განსაკუთრებული არ უნდა გარდა იმ წვალებისა და კარგი კომპიუტერისა, რაც ჭირდება ამ თემას რა. შესაბამისად, დაიწყება keyframe-ებით ყველაფერი, როგორც ადრეც აღვნიშნეთ. ჩამოვა ესე. ეხლა რუკა გვაქვს ცუდი, იმიტომ რომ უფასო არის და თან არასწორიც არის, მაგრამ როდესაც სერიოზულ პროექტს დავიწყებთ მუშაობას, აი როგორი რუკა იქნება და როგორი თვითმფრინავი იქნება, ეგ არის მეორე ხარისხოვანი. თავარი ის არის, რომ რო გავხსნით აპლიკაციას, ვეცოდინება როგორ დავადოთ keyframe-ები და ანიმაცია როგორ შევქმნათ. თორე ეხლა შეგვიძლია ჩვენ რომ ეს რუკა მოუზუმოთ კიდე, მერე თვითმფრინავი და რუკა ერთდროულად გადავწიოთ, ეგეთებიც არის და ასევე დავადოთ წყვეტილი ხაზი რომ იყვება ხოლმე. თუ გაგვისტორდება და საინტერესო იქნება, შემდეგში ეგეც გავაკეთოთ რა. აბა ჰე